გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გადაცემას გაუძღობით ჩვენ ივანე ბაკურაძე და მაგდა მაროაშვილი. მოგესალმებით. დღეს რამდენიმე საინტერესო და მნიშვნელოვან ჰეშტეგს შემოგთავაზებთ. გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ თბილისი პრაიდის შესახებ, პრაიდის საჭიროებებს, მის მნიშვნელობას, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ურთიერთობას. გადაცემის პირველ ნაწილში სტუმრებთან ერთად განვიხილოთ. გადაცემის მეორე ნაწილში გაგაცნობთ ადამიანს, რომლის შემართებით და მოტივაციისკენ უკეთესობისკენ სწავლით, ის არის როგორც საკუთარი თავისთვის, ასევე სხვებისთვის ძალიან დიდი შთაგონება. ეს არის ნიკა თვაური, მოცურავე პარაოლიმპიელი მარიამ ბოლქვაძემ ჩვენ და გოჩა კვაჭაძემ სიუჟეტი მოგვიმზადეს, რომელსაც ჩვენ გაცემის მიმდინარეობისას შემოგთავაზობთ. იქ ნახავთ, თუ როგორ ემზადება ნიკა მომავალი ჩემპიონობისთვის და გამარჯვებისთვის. გადაცემის ბოლო ნაწილში კი შემოგვერთება ამერიკის ხმის ჟურნალისტი ია მეურმიშვილი. მასთან ერთად ვისაუბრებთ, თუ ვის და როგორ შეუძლია ქართული ენის შესწავლა ვაშინგტონში. დიახ, ამ და სხვა მნიშვნელოვანი თემების შესახებ თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ ჩვენს ფეისბუქ გვერდზე. ახლა კი დროა პირველი თემის მიმოხილვა დავიწყოთ, მაგდა. თბილისი პრაიდი, როგორც ლგბტ თემის ხილვადობის, მათი საჭიროებების კიდევ ერთხელ გაჟღერების საშუალება რამდენიმე თვის წინ დაანონსდა. ამ ხნის განმავლობაში მუდმივად ისმოდა კითხვა, შეიძლება თუ არა სახელმწიფო ძალოვანი სტრუქტურა პრაიდის მონაწილეების უსაფრთხოების დაცვას, რადგან თემის წარმოების მიმართ მუქარამ პრაიდის ჩატარების შესახებ ინფორმაციის გავრცელებისთანავე იმატა. დიახ, რამდენიმე დღის წინ თბილისი პრაიდის ორგანიზატორებმა საზოგადოებას შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მათთვის შემოთავაზებული პირობები გააცნეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო მზად არის დაიცვას პრაიდის მონაწილეების უსაფრთხოება მხოლოდ ერთი პირობით, თუ პრაიდი არ ჩატარდება საჯარო სივრცეში. ალტერნატიულ შემოთავაზებად ისინი კლუბებს ან სხვა დახურულ სივრცეებს ასახელებენ. თბილისი პრაიდის ორგანიზატორები დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან და მათთან თემის შესახებ საუბარს რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ. მანამდე კი ვნახოთ პრაიდის ფარგლებში მომზადებული ვიდეო რგოლი. გზავნილით გამოდით თანასწორობისთვის. ეთერში და თემაზე საუბარს ვაგრძელებთ თბილისი პრაიდის ორგანიზატორთან ნინო ბოლქვაძესთან, რომელიც პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. საღამოშვიდობისა ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ნინო, დავიწყოთ საუბარი პრინციპში ზოგადად ლგბტ და ქვიარ ადამიანების უფლებრივი მდგომარეობის შესახებ ჩვენს ქვეყანაში. რა საჭიროებების წინაშე დგანან დღეს თემის წევრები და როგორ შეიძლება ისევ და ისევ თბილისი პრაიდის საშუალებით ამ საჭიროებების ხაზგასმა? მოდით დავიწყოთ იმით, რომ საქართველოში ჰომოსექსუალობის დეკრიმინალიზაცია, ჰომოსექსუალური კავშირის მოხდა 2000 წლებიდან, მხოლოდ აგრესია, ზიზღი, შიში ამ თემის მიმართ დღემდე არის ძალიან ძლიერი, ეფუძნება საზოგადოებაში არსებულ სტერიოტიპებს, სტიგმას, მარგინალობას, რასაც ანუ საბჭოთა რეპრესიებს მოყვა.
Arasodes, სახელმწიფოს მხრიდან არ ჩატარებულა, ესეთი ქმედითი ნაბიჯები არ გადადგმულა იმისთვის, რომ ეს ჯგუფი ყოფილიყო ინტეგრირებული და მიმღებლობა გაზრდილიყო. ჯგუფი არის დაახლოებით მოსახლეობის 10%. Შიდა სტიგმა მუშაობს ასე, რომ თავად ადამიანებს უჭირთ საკუთარი თავის მიღება და პრობლემები იწყება ადრეული ბავშვობიდან, იმიტომ რომ როცა ჩვენ საუბრობთ უმცირესობაზე, მაგალითად ეთნიკურ უმცირესობაზე, იქ დედაც და მამაც შეიძლება იყოს ებრაელი, თუ ბავშვია ებრაელი და თუ იდევნებიან, ყოველ შემთხვევაში სახლში მაინც ყავს შენ მხარდამჭერი. Და ჩვენ შემთხვევაში პირველ პრობლემას ადამიანი აწყდება ოჯახში. როდესაც საკუთარ ამ იდენტობას იაზრებს და ან გამოხატავს, იმიტომ რომ შეიძლება თქვა ტრანსგენდერი ადამიანების შემთხვევაში ძალიან ადრეულ ასაკში იყოს ამის ვიზუალური ნიშნები და პირველი რასაც ეჯახება ბავშვი მოზარდი, ეს არის ოჯახში ძალადობა. Იმიტომ რომ მშობლებმა, ოჯახის სხვა წევრებმა არ იციან როგორ უნდა მოიქცნენ. ნინო, თქვენ თქვით სწორედ აი სტიგმის შესახებ ისაუბრეთ, რომელიც ძალიან რთულია, რთულად დგას ეს ვითარება საქართველოში. საინტერესოა სტერეოტიპებზეც რომ ვისაუბროთ, განწყობებზე, დამოკიდებულებებზე, რომელიც საზოგადოებაში არის აი ამ საკითხთან დაკავშირებით. ხო, სწორედ ამას ვამბობ. ანუ იწყება იმით, რომ მშობლებმა არ იციან, გონიათ, რომ ეს არის პირველი ავადმყოფობა. მშობლებმა კი არა, და ჩვენ ანუ კვლევა ჩავატარეთ ექიმებთან და ექიმებმაც კი არ იციან, რომ ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციამ მრავალი წლის წინ ამოიღო ეს ადრე ეგონა ადამიანებს, რომ ეს არის დაავადება, მაგრამ შემდგომ, როცა გაირკვა, რომ ანუ არც იკურნება, არც საჭიროებს მკურნალობას, იმიტომ რომ ჩვეულებრივად ანუ ჯანმრთელი ადამიანი ხარ განსხვავებული ორიენტაციით უბრალოდ. 17 მაისი არის ზუსტად ის დღე, როცა დაავადებათა სიიდან იყო ამოღებული ჰომოსექსუალობა, ანუ როგორც დიაგნოზი. ამიტომ იწყება ძალადობა, როგორი? ესე გონიათ, რომ პირველი ხო, რომ ანუ უნდა გამოსწორდე, რაც შეუძლებელია, თუ ასეთ დაიბადე, ასეთ იქნები. გონიათ, რომ ეს არის რაღაცნაირი ცუდი საქციელი, შეიძლება სხვანაირად მოიქცე და ამიტომ რაღაც ისეთ ზომებს მიმართავენ, გამოსასწორებელ ზომებს, რაც ხანდახან ფიზიკურ ძალადობითაც სრულდება მშობლების მხრიდან, ან როცა ხედავენ, რომ შეუძლებელია, თქვათ, არ ცვლება მათი შვილი, უბრალოდ აგდებენ სახლიდან. უბრალოდ გარიყვახდება ხშირად ძალიან ახალგაზრდა ასაკში და ანუ პირველ პრობლემებს ადამიანები აწყდებიან სწორედ ანუ ხშირი არის 18-19 წლის, 17 წლიდან 19 წლამდე ასაკში. მაშინ როდესაც განათლება ზეხელმისაწვდომობა აღარ გაქვს, საცხოვრებელი აღარ გაქვს, საქართველოში არ არსებობს თავშესაფარი ახალგაზრდა ადამიანებისთვის, ვისაც ასეთი ტიპის პრობლემა აქვს. შეიძლება წლიდან წლამდე როგორ ფიქრობთ, თუნდაც საზოგადოების მხრიდან დამოკიდებულებაში ვიცით, რომ მაგალითად არსებობს სათემო ცენტრები ბათუმში, ქუთაისში, რამდენად პასუხობენ ეს ცენტრები, თქვათ, იგივე თემისწავლების საჭიროებებს და რა შეიძლება თქვათ კიდევ გაკეთდეს, თუნდაც მაგალითად ინფორმაციის გავრცელების მხრივ და როგორც ვთქვით, პრაიდი დაანონსა რამდენიმე თვით ადრე, ეს დრო რამდენად იყო გამოყენებული იმისთვის, რომ საჭიროებების შესახებ გესაუბრათ, ინფორმაცია გაგვრცელებინა და საზოგადოების მხრიდან დამოკიდებულება შეცვლილიყო. თუ მოხერხდა პრინციპში აი ამ რამდენიმე თვის განმავლობაში, მცირედით მაინც შეცვლილიყო საზოგადოების განწყობა. ხო, ანუ 4 თვე არის ძალიან მცირე დრო. წლების განმავლობაში საზოგადოებებს დაჭირდა წლები იმისთვის, რომ ისულიყვნენ პრობლემის გაზრებამდე, მაგრამ პრობლემა რო გაიაზრო და მიხვდე, ანუ ინფორმაცია რო მიიღო, აი კონკრეტულად რაშია პრობლემა, როგორ უნდა გადაწყდეს, ამისთვის საჭირო არის პოლიტიკურ ნება სახელმწიფოს მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან. სათემო ცენტრები, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებზე საუბრობთ, სახელმწიფო სერვისი თითქმის არანაირი არ არსებობს, ხო? ერთადერთი სერვისი არის ის, რაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მიიღოს.
ანუ სამედიცინო სერვისი მაქვს საუბარი, სახელმწიფოს მხრიდან ეს არის დაფინანსებული მხოლოდ და ისიც საერთაშორისო თქვა დონორის ხარჯზე. სახელმწიფო ფონდებიდან, სახელმწიფო ბიუჯეტიდან არაფერი არ გამოყოფილა ჯერჯერობით და არანაირი კამპანია არ ჩატარებულა. 2012 წლის 17 მაისის საქმეზე საჯარო, როდესაც საჯარო შეკრების თავისუფლება პირველად დაირღვა და ევროპულმა სასამართლომ გაამტყუნა საქართველოს მთავრობა ხელისუფლება იმაში, რომ არ დაიცვა მშვიდობიანი დემონსტრანტები თავდამსხმელებისგან და არ მოქმედა ეფექტურად, იყო ადგილზე პოლიცია და არ მოქმედა ეფექტურად. სასამართლო იმასაც ამბობს, რომ არ მოემზადა, წინასწარ ჰქონდა ინფორმაცია და არ მოემზადა სათანადოდ, რომ პასუხი გაეცა მოძალადეებისთვის. იმ წლიდან თქვათ გასული არის 6 წელი. ჩვენ ვხედავთ გამოდენილ ცვლილებას საკანონმდებლო დონეზე ანტიდისკრიმინაციული კანონის სახით, რომელიც არის ძალიან სუსტი კანონი და არიდან გამომდინარე არაეფექტური. ჩვენ ვხედავთ რეგრესს, ეს არის კონსტიტუციაში საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც ჩვენ მარგინალობას კიდევ შემატა თავისი წვლილი, იმასთან დაკავშირებით, რომ ქორწინება ანუ მხოლოდ მამაკაცსა და ქალს შორის კავშირს გულისხმობს, ანუ ამის საჭიროება არანაირი არ იყო. ჩვენ ვიცით სამოქალაქო კოდექსის მიხედვით ისედაც არ ქონდა ერთ იგივე სქესის მქონე წყვილებს ხელმოწერის საშუალება. ადამიანის უფლებათა დეპარტამენტის შექმნის შესახებაც რომ ვისაუბროთ, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაშია, ეს არის ერთგვარი მექანიზმი პრინციპში, რომელიც უნდა იყოს პრევენციული მექანიზმი ძალადობის წინააღმდეგ. რამდენად ქმედითია თქვენი შეფასებით, რამდენად აქვთ თემის წევრებს ისე და ისე დობა ამ მექანიზმის მიმართ და რამდენად იყენებენ მას, თუ არსებობს რაიმე სახის სტატისტიკა მიმართულებით? კი ბატონო, შეიქმნა, ისიც ახალი შექმნილია პრინციპში, შედეგებზე რთული იქნება, რომ ეხლა შევაფასოთ, რამდენად ეფექტურია. ფაქტი რჩება ფაქტად, რომ 2012 წლიდან არავინ დასჯილა იმისთვის, რომ ხელი შეუშალა დანაშაულებრივად ლგბტ-თემს საჯაროდ შეკრების მოწყობაში. დღემდე არავინ დასჯილა. ადმინისტრაციული ჯარიმა ეს არ არის ის პასუხი, რომელიც შეეჩერებს მოძალადეს. სისხლის სამართლის წესით დღემდე არავინ არ არის დასჯილი. საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით გვაქვს ვალდებულება, რომ ნებისმიერ ჯგუფს კონდეს საჯარო შეკრების უფლება. რასაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ეხლა ფთავაზობს შენობაში შეკრებას, ანუ ეს სამართლებრივად როგორც დასინდა შევაფასოთ, იმიტომ რომ სამართლებრივად და ისედაც ანუ საჯარო შეკრება გულისხმობს ისეთ სივრცეში, სადაც შენ შეიძლება დაგინახო, რატომ არის საჭირო. თი ხა ეს თემის ხილვადობა სწორედ საჭიროებების ესე თქვა ერთგვარი ხმამაღლად გაჟღერების საშუალება, როგორც არაერთი ესეთი ფრაზა წავიკითხეთ, აუცილებლად უნდა ვკითხოთ შემდეგი, ჩვენ ვისაუბრეთ მდგომარეობაზე, რაც თემის მიმართ არსებობს. საინტერესოა პრაიდის შესახებაც, რომ ვთქვათ, პრაიდის კვირეულის მთავარი შედეგი თქვენი აზრით რა იქნება და როგორ განვითარდება მოვლენები? ხო, ანუ თბილისი პრაიდს მე არ გამიხილავ როგორც რაღაცა ერთჯერად აქციას. ეს არის ინიციატივა, რომელიც აგრძელებს საჯარო შეკრების თავისუფლების მხარდაჭერის ხაზია, ასე ვთქვათ, რომელიც ანუ 2012 წელს დაიწყო და წელს გაგრძელდა ასეთი სახით და ასე ვთქვათ, ყოველ ჯერზე მანამ სანამ რეპრესირებული არის ეს მცირე საზოგადოების მცირე ნაწილი, მანამდე იქნება მწვავედ საჭირო საჯარო გამოსვლები იმისთვის, რომ უფლებები იყოს გახდეს თანაბარი იმისთვის, რომ აღარავის გაეკიდონ საკუთარი ანუ ვიზუალის გამო ან ექსპრესიის გამო არავის არ გაეკიდონ ქუჩაში, არავინ არ მოკლან იმისთვის, რომ მშობლებს ქონდეს რელევანტური ინფორმაცია და აღარ იძალადონ საკუთარ შვილებზე. და ანუ პრაიდი იძლევა საშუალებას
ჩვენ ვიცით, რომ სხვა ქვეყნებში პრაიდის მონაწილეების ნახევარი, ახანდახან უფრო მეტი, არ არიან საერთოდ ლგბტ თემის წევრები, ესენი არიან მხარდამჭერები, მშობლები, მეგობრები, თანამშრომლები, ადამიანები, ვისთვისაც თანასწორობის იდეას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენთან პოლიტიზირებული არის საკითხი საზოგადოებაში არსებულ ჰომოფობიას და ტრანსფობიას არკეთილ სინდისიერი პოლიტიკოსები იყენებენ იმისთვის, რომ ამომრჩეველი ესე ვთქვათ დააშინიან, რომ აი თუ მე არ ამირჩევ, მე რომელიც დავჩაგრავ შემდეგ, ასე ვთქვათ, შევსხუდავ ამ თემს, მაშინ მოხდება აი სასწაული შენშულს რაღაცა და საშინელება დაემართება. ეს გაიარეს, ანუ გადიან ამ პროცესს ჩვენი მეზობელი ქვეყნები, მაგალითად უკრაინაში 2015 წელს ვიყავი ესეთ ერთ-ერთ შეკრებაზე, რა დროსაც აგრესია ჯერ კიდევ იყო იმ საზოგადოებაში, თუმცა 2016, ანუ როგორც კი ადამიანები ნახავენ, რომ ჩვენ არც დემონები, არც უჩხულები, არც რაღაც, ანუ უკეთრად განსხვავებული ადამიანები არ ვართ, იმიტომ რომ ნინო, აუცილებლად უნდა გითხოთ საუბრის ბოლოს ყენა კი შევეხეთ ამ თემას. სწორედ ეს იყო, როგორც ვიცი, თქვენი მოტივი, როდესაც ღია წერილით მიმართეთ საქართველოს პატრიარქს, უფრო ვრცლად რომ გითხრათ, რამდენად ჰქონდათ თქვათ იმის იმედი, რომ ამ წერილის შემდეგ შეიძლებოდა თქვათ დამოკიდებულება და შეძლებდით გარკვეული ძალების მხარდაჭერის მოპოვებას, რომ შემდეგ უფრო მშვიდად გაგეგრძელებინათ თქვათ ისევ და ისევ თბილისი პრაიდის ორგანიზება? კი, ანუ წერილი საჭიროება გაჩნდა მაშინ, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ პრაქტიკულად მიმართა ისეთ მეთოდს, რომელიც აპროპირებული არის რუსეთში, ანუ ისეთ სახელმწიფოებში, რომელიც სადაც დიქტატურაა, პოლიციური რეჟიმია, სადაც არის კანონი, რომელიც თქვა ლგბტ ჯგუფს უკრძალავს თითქოს და უსაფრთხოების ან თითქოს და მორალის რაღაც სახელით, რაც წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კანონმდებლობასთან, ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს, ანუ კონვენციასთან და სასამართლოს გადაწყვეტილებასთან და აჩენს კითხვებს, რატომ დაჭირდა საქართველოს ხელისუფლებას რუსეთის პრაქტიკის გადმოღება მაშინ, როდესაც ჩვენი კურსი არის ევროპული და თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო ხედავს მაღალ რისკებს, როგორც ამბობს და ჩვენ ვიცით სახალხო დამცველმა თქვა ამის შესახებ, რომ ეს არის ძალიან ზოგადი, ძალიან დაუსაბუთებელი, ასე ვთქვათ, ვარაუდების დონეზე ვერ მოხდება საჯარო შეკრულების უფლების შეზღუდვა, ეს არაკონსტიტუციურია და თუ ხედავს ასეთ რისკებს, მაშინ რატომ არ თანამშრომლობს ორგანიზატორებთან იმისთვის, რომ რისკები შეამციროს? და ანუ ამიტომ გახდა საჭირო მიმართვა, რომ თანამშრომლობა გაგრძელდეს. დიახ, ნინო, ჩვენ ამ საკითხზე საუბარს გავაგრძელებთ. შემდეგ სტუმართან თქვენ მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის, გემშვიდობებით და ჩვენ მაყურებელს შევთავაზებთ ერთ ვიდეოს, რომლის ავტორია ჩვენ ვართ თქვენ და სწორედ ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ თამას სოზაშვილთან ერთად დაბრუნდები თბილისი პრაიდის კიდევ ორ ორგანიზატორთან. ვიდეო მომზადებულია თბილისი პრაიდის პარტნიორებში. დიახ. ჩვენ ვართ ლესბოსელი, გეი, ბისექსუალი, ტრანსგენდერი, ინტერსექსი და ქვიარ ადამიანები. ჩვენზე ძალადობენ ოჯახში, სკოლაში, ქუჩასა და სამსახურში. გვივარდებიან სახლებში. გვაგდებენ ოჯახებიდან. ჩვენ კლავენ. გვდევნიან, მაგრამ არ გვინდა გაქცევა. ჩვენ გვინდა ხისეული ცხოვრება. ჩვენ გვაწუხებს ქვეყანაში არსებული სიღარიბე, უმუშევრობა, ოკუპაცია და სოციალური უთანასწორობა. ჩვენ გვიყენებენ ამ და სხვა სოციალური პრობლემების გადასაფარად. საჯარო სივრცე ქვეყნის ჩვენს და არ დავთმობთ მას. ჩვენი ყოფა არ შემოიფარგლება იმით, რომ სახლში რაც გვინდა ისვაგებთ. ის მოიცავს თავისუფლებას, ვიყოთ საჯარო, ვიყოთ ისინი, ვინც ვართ. ჩვენ გვინდა ვიცხოვროთ, ვიცხოვროთ მშვიდობიან, არაძალადობრივ შემდგარ საზოგადოებაში, რომელშიც ყველა დაცულია. ჩვენ ვაბზით უსამართლობას. ყველა ჩაგრული ადამიანისა თუ ჯგუფის მიმართ ვართ სოლიდარულები. ჩვენ არ ვაპირებთ გამოვლას. ასე ცხოვრება გაუსაძლისია.
ჩვენ ვიბძვით ღირსებისთვის. ჩვენ არ ვართ ცოტა და არავის დაუტოვებთ მარკო. ჩვენ ვართ სტუდენტები, ლექტორები, ლინტანები, მუსიკოსები, დიზაინერები, სოციალური მუშაკები, მოდელები, ფოტოგრაფები, არტისტები, წევრები, სპორტსმენები, ექიმები, პოლიციელები, ჟურნალისტები, მეშახტეები, ტაქსისმძღოლები, პოლიტიკოსები, დამსახურები. ჩვენ ვიცავთ და ვაშენებთ ქვეყანას. ზრუნავთ გარემოზე. მსახურობთ და ვიბძით გადასახადებს. ჩვენ ვართ თქვენი შვილები. მშობლები, დები, ძმები, მეგობრები, ნათესავები, თანამშრომლები და მეზობლები. ჩვენ ვართ თქვენ. თემაზე საუბარს ვაგზელებთ თამაზ სოზაშვილთან, თბილისი პრაიდის კიდევ ერთ ორგანიზატორთან. თამაზი, პირდაპირ ეთერში გვერდება Skype-ის საშუალებით. საღამომშვიდობისა თამაზ. საღამომშვიდობისა. მადლობა შეხვედრისთვის. მადლობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. საუბარი შეგვიძლია დავიწყოთ პრინციპში ალბათ იმ დღიდან, როდესაც გახდა ცნობილი რომ თბილისი პრაიდის ორგანიზება იწყებოდა. როგორც ვიცით, ამ დღიდანვე დაიწყო ზუსტად შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მოლაპარაკებები. საინტერესოა როგორი იყო მათი პოზიცია თავიდან და როგორ იცვლებოდა თქვათ ეს დამოკიდებულებები ამ დროის განმავლობაში და როგორ ფიქრობთ რისი შედეგია ის რაც მივიღეთ რამდენიმე დღის წინ, როდესაც შემოგთავაზეთ შემოგთავაზეს მათ რომ მოშორებოდით ღია სივრცეს და საჯარო სივრცეს და გადაგენაცვლათ თქვათ კლუბებში და სხვა დახურულ სივრცეებში. დავიწყებ თავიდან, როდესაც დავაანონსეთ ჩვენ თბილისი პრაიდი, უახლოეს დღეებში ჩვენ დავუკავშირდით შინაგან საქმეთა სამინისტროს უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. მალევე გამართა პირველი შეხვედრა, სადაც ჩვენ ზოგადი სახით მივაწოდეთ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს, თუ რა ღონისძიებები იგეგმებოდა კვირეულის განმავლობაში. ეს არის საერთაშორისო კონფერენცია, სოციალური სპექტაკლი და ღირსების მარში. შემდეგ მათ გვითხრეს, რომ ისინი დაილაპარაკებდნენ და შემდეგ შეხვედრაზე უკვე კონკრეტული გეგმით მოვიდოდნენ. თუმცა, აი ამ დროის განმავლობაში, ბოლო სამთვის განმავლობაში, რაც ჩვენ მივიღეთ, არის ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ცდილობდა, რომ გაეხანგრძლივებინა ხელოვნურად ეს პროცესი მოლაპარაკებების და არასამუშაო რეჟიმში წარმართულიყო აი ეს შეხვედრები. თვითონ შეხვედრაზე ჩვენ წინასწარ ვითხოვდით, რომ ისინი კონკრეტული გეგმით მოსულიყვნენ, თუ როგორ აპირებდნენ თითოეული ღონისძიების და განსაკუთრებით ღირსების მარშის უსაფრთხოების უზრუნველყოფას. თუმცა აი ბოლო შეხვედრაზე, რომელიც თბილისი პრაიდის ორგანიზატორებსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს შორის შედგა, აქაც ბუნებრივია დეტალებზე არ ყოფილა საუბარი. მათ უბრალოდ გითხრეს, რომ არ შეუძლებელია კონკრეტულ ტერიტორიაზე უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ახლა საინტერესოა, აი თუნდაც თქვენ როდესაც შეხვდით, რამდენად სამუშაო ფორმატში იყვნენ ისინი მზადრომ კონკრეტულად ყველაფერი დეტალურად გაგევლოთ, ყველა დეტალი იმისთვის, რომ რეალურად მშვიდობიანად კარგად ჩატარებულიყო პრაიდი. აი ახლა გეტყვით თავიდან. ჩვენ თავიდანვე ვთქვით, უარი რუსთაველის გამზირზე, კანცელარიაზე, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. იქიდან გამომდინარე, რომ ვაცნობიერებთ, რომ ყოველ წელს ეს იყო მუდმივი დაპირისპირების საგანი, რადგან რუსთაველზე ორგანიზდება ძალიან ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი საპროტესტო აქცია. აქედან გამომდინარე, ეს ჩვენს გეგმებში თავიდანვე არ ყოფილა. ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარუდგინეთ ორი ალტერნატიული მარშრუტი მსვლელობისთვის, თუმცა და მათგან ველოდებოდით, რომ ერთ-ერთზე უნდა ყოფილიყო შეთანხმება. თუმცა რაც არის მნიშვნელოვანი, აი წინა წლებისგან განსხვავებით წელს რაც მოხდა, მათგან მათ დაბლოკეს ყველა საჯარო სივრცე, ღია სივრცე და გვითხრეს, რომ შესაძლებელია მათ უზრუნველყონ უსაფრთხოება მხოლოდ და მხოლოდ დაცულ და დახურულ სივრცეში. ეს შესაძლებელია იყოს საუბარი იყო იქ საკლუბო სცენაზე ან სტადიონზე, რაც ბუნებრივია არ არის და ვერ იქნება შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლების რეალიზება. ნუ ეს არის სრულიად სხვა. აქ არ
გამოყოფილია იმაზე, რომ მაგალითად სხვა მარშრუტი შეეთავაზებინათ, სხვა ქუჩა შეეთავაზებინათ და ასე შემდეგ. ანუ არ შემოვიდნენ დეტალებში, მათ უბრალოდ თქვეს, რომ ქუჩაში ეს შეუძლებელია და შემოგთავაზეს ეს ალტერნატიული სივრცები. თუმცა აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ სანამ ჩვენ აი ბოლო შეხვედრაზე მივიდოდით, რამოდენიმე დღით ადრე პრაიდის ერთ-ერთ ორგანიზატორს დაუკავშირდა ადამიანი, რომელიც ამბობდა, რომ სთხოვდა შეხვედრას, შეხვდა ჩემი ერთ-ერთი თანამშრომელი მას და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს ადამიანი არასახელებდა სახელს ადგას, თუმცა ითხოვდა, რომ ჩვენ გაგვეუქმებინა ეს აქცია და დახურული სივრცეში გადაგვეტანა ეს ყოველივე. ეს არის დაშინების მცდელობა, რომელსაც სახელმწიფო, რომლითაც ჩვენთან კომუნიკაცია რაღაც ეტაპზე სახელმწიფომ გადაწყვიტა. ბუნებრივია, მნიშვნელოვანია ძალიან, რომ თქვენ ღია საუბრობთ ამ თემის შესახებ, მით უმეტეს მაშინ, როდესაც პრაიდის ჩატარების პრეცედენტი კავკასიაში არის პირველი და საერთაშორისო ყურადღება ამ მოვლენის მიმართ, რა თქმა უნდა, არის ძალიან მაღალი. მაინტერესებს, თუ არის გამოხმაურება, როგორც ვიცით, ჩვენ ევროპარლამენტის წევრებიც დაინტერესდნენ ამ თემით და იყო მათგან გამოხმაურება. მაინტერესებს, როგორია ეს გამოხმაურება ადგილობრივ და საერთაშორისო დონეზე? დავიწყებ საერთაშორისო დონეზე გამოხმაურებებით. ეს სულ ახლახანს დაიწყო. უკვე გამოეხმაურა საქართველოს მთავრობის პოზიცია და შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებას რამოდენიმე ევროპარლამენტარი, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები გამოეხმაურნენ და ისინი მოუწოდებენ საქართველოს მთავრობას და შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ აი დარჩენილი სამი კვირის განმავლობაში გაატარონ სხვადასხვა ღონისძიებები იმის სათვის, რომ კვირეულის განმავლობაში და უშუალო ღირსების მარშის განმავლობაში თითოეული მონაწილის უსაფრთხოება იყოს მაქსიმალურად დაცული. ასევე ადგილობრივ დონეზე რამოდენიმე საკმაოდ ბევრმა არასამთავრობო ორგანიზაციამ გაავრცელა განცხადება და ისინი, მათ შორის გაავრცელა განცხადება საქართველოს სახალხო დამცველმა გუშინ და ის მოუწოდებს შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ გაატაროს ღონისძიებები იმისათვის, რომ დიახ, თამას ჩვენ გვაინტერესებს ასევე ისიც, რომ სტრასბურგის საკითხთანაც აუცილებლად უნდა კითხოთ თქვენი მიმართვა, რა მოლოდინები გაქვთ აი ამ საკითხთან დაკავშირებით? აი შეკრებისა და მანიფესტაციის უფლებით სარგებლობასთან დაკავშირებით და 2012 წლის 17 მაისის საქმეზე სტრასბურგმა უკვე გამოიტანა გადაწყვეტილება და იქ საუბარია იმაზე, რომ სახელმწიფოს აქვს ვალდებულება, რომ უზრუნველყოს მშვიდობიანი მოქალაქეების შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებით სარგებლობა. შესაბამისად, აქაც იგივენაირად არის საუბარი. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ სახელმწიფოს მხრიდან იმაზე საუბარი, რომ უსაფრთხოებასთან დაკავშირებული რისკების გამო ჩვენ არ შეიძლება შეგვეზღუდოს ამ უფლების გამოყენება. იმაზე, რომ ჩვენ ვართ მშვიდობიანი მოქალაქეები, რომლებსაც სურს პრობლემებზე საუბარი და ამ შემთხვევაში იმის გამო, რომ ქუჩაში შესაძლოა ექსტრემისტული, ღიად ფაშისტური და რუსეთთან დაკავშირებული ჯგუფები იყვნენ და საფრთხე უქმნიდნენ მშვიდობიან მოქალაქეებს, მათ შორის ჩვენს, არ შეიძლება, რომ ეს გახდეს საფუძველი ჩვენ აგვეკრძალოს ქუჩაში გამოსვლის უფლება. სახელმწიფოს პირდაპირი ვალდებულება არის, რომ წინა პერიოდში გაატაროს, და არა მხოლოდ წინა პერიოდში, მთელი წლის განმავლობაში გაატაროს რიგი ღონისძიებები, რომლებიც შედეგად მოგვცემს იმას, რომ ყველა ადამიანს და მათ შორის ჩვენს, gay, lesbian, transgender, intersex და queer ადამიანებს შეგვეძლება, რომ ვისარგებლოთ შეკრებისა და მანიფესტაციის უფლებით. დიახ, თამას, ბოლოს აუცილებლად მინდა კითხოთ ამ ყოველფრის ფონზე, რა თქმა უნდა, თქვენი პოზიცია გასაგებია, არაპირებთ თქვენ უკან დახევას, მიუხედავად თქვათ ასეთი რადიკალური შემოთავაზებებისა, რომლებიც მიიღეთ, ამიტომ აუცილებლად უნდა კითხოთ, რა შეიძლება იყოს შედეგი, რომელსაც მიიღებენ თემისწავლები თბილისი პრაიდის ჩატარების შემდეგ.
Მე გეტყვით ამ დრომდე რა შედეგი მოიტანა თბილისი პრაიდმა. დაახლოებით სამი თვის წინ დაანონსა თბილისი პრაიდი და მას შემდეგ ძალიან არაერთი ღონისძიება განმახორციელეს, მათ შორის საადვოკაციო ღონისძიებები, ასევე ცნობიერების სასამაღლებელი სხვადასხვა კამპანიები და რაც ყველაზე მთავარი არის, ძალიან ბევრი ადამიანი, ლგბტ ადამიანი საქართველოში მცხოვრები, მათ გაუჩნდათ იმედი, რომ შესაძლებელია ამ ქვეყანაში რაიმე უკეთესობისგან შეიცვალოს და ისე არ მოხდეს, რომ მათ მოუწიოთ ამ ქვეყანაში არსებული მძიმე ჰომოფობიური და ტრანსფობიური დამოკიდებულებების გამო არ მოუწიოთ ქვეყნის დატოვება ისევე როგორც უამრავ ასეულობით თემის წევრს მოუხდა ეს და მათ დატოვეს იძულებულები იყვნენ რომ დაეტოვებინათ საკუთარი ოჯახები და თავშესაფარი ეთხოვათ სხვა საზღვარგარეთ. შესაბამისად თბილისი პრაიდის უსაფრთხო ჩატარება ეს იქნება საქართველოს მცხოვრები, არამხოლოდ თბილისში, არამედ რეგიონებში მცხოვრები ლგბტკ ადამიანებისთვის ეს იქნება სიგნალი, რომ ისინი არიან ქვეყნის სრულფასოვანი მოქალაქეები და ასევე ეს იქნება ძალა, რომელსაც ჩვენ დავანახებთ ხელისუფლებას, რომ ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და მოვთხოვთ მათ გაატარონ შესაბამისი ღონისძიებები იმისათვის, რომ უფლებრივი და სოციალური მდგომარეობა გაუმჯობესდეს ამ მხრივ. ძალიან დიდი მადლობა. თამას ოზაშვილი თბილისი პრაიდის ორგანიზატორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილებით და მნიშვნელოვანი სათქმელით. როგორც ვიცით და როგორც გავიგეთ ამ საუბრიდან, თბილისი პრაიდი არ უქმდება, ორგანიზატორები აგრძელებენ ესე რომ ვთქვათ ალტერნატიული მარშრუტის მოძებნას, იმისთვის რომ თბილისი პრაიდის მონაწილეების უსაფრთხოება იყოს დაცული. და ეს იქნება კვირეული, სადაც რომელიც იქნება დატვირთული არაერთი ღონისძიებით. და გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე, ჩვენ გაგაცნობთ ადამიანს, რომელიც შემართებითა და მოტივაციით უკეთესობისკენ ცვლის როგორც საკუთარ, ისე სხვების ცხოვრებას. ეს ნიკა თვაურია, მოცურავე პარაოლიმპიელი. ნიკა ახლა გერმანიაში მორიგ ჩემპიონატზე იმყოფება, სადაც მიღებული ქულები მის მსოფლიო რეიტინგს განსაზღვრავს და იმასაც მიიღებს ის თუ არა ტოკიოს ოლიმპიადის საგზურს. მარი ბოლქვაძე და გოჩა კვაჭაძე ესტუმრნენ ნიკას თბილისში ჩემპიონატზე გამგზავრების წინ და მისი განწყობის, გეგმების, განული გზისა და მიღწეული წარმატების შესახებ ვიდეო მოგვიმზადეს. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ეს ვიდეო და უკვე შემდეგ ამერიკის ხმის ჟურნალისტთან ია მეორმიშვილთან გავაგზავნებთ საუბარს. ათი წლის 23 მარტს იყო პირველი დღე, როდესაც ჩავხტი აუში, უფრო სწორად ჩავარდი. ეს იყო პირველი ჩემ ცხოვრებაში აუსთან კონტაქტი. ეს არის ზუსტად ის ადგილი, სადაც საკუთარი თავი ვიპოვე. პირველად დადგა ის საკითხი, რომ რა უნდა გამეკეთებინა, აი მხედველობა დავკარგე და ნუ რა უნდა გავაკეთო. ადამიანს ეს სურვილის მიხედვით არ შეუძლია, როცა ვერ ხედავს, დააკეთოს ის, რაც მას უნდა რა. მითხრეს, რომ აი სალამური დაუკარი, რაღაც ქსოვას გასწავლით. ხო და არ მინდა რომ ქსოვა, მინდა რომ სპორტი, ხო? მაგრამ წარმოუდგენელი იყო საქართველოში. აუზიც მისვლა ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ ნებისმიერი აუზი, რომელიც მივაკითხე, მითხეს, რომ ნუ შეუძლებელია ჩემს აუზზე შეყვანა, რა შეიძლება რამე დამემართოს, წინასწარ ქონდა გამზადებული ხელწერილი, რომ ესე იგი მე თუ რამე დამემართებოდა წალში, ჩემი ტრენერი, მაშინ ჰენდი კუპრაშვილი იყო ტრენერი, აგებდა მაშინ პასუხს ჩემს იმაზე, რა ქვია, რა დახტომაზე ალბათ. ეს არის თავარი წარმატება, მე თუ მკითხავ ჩემი, რომ ეხლა ნებისმიერ შეუძლია შემოვიდეს, ადგეს ჩახტის კავშირზე, იცურავს როგორც შეუძლია. მე რო ცურვა დავიწყე, ხო? მე გონა ჩემი თავი მარტო ერთადერთი მე ვიყავი ამხელა სამყაროში, ამხელა მსოფლიოში, რომ ვინც ვერ ხედავს და როდესაც პირველად ჩავედი ჩემპიონატზე, იქ აბსოლუტურად ჩვეულებრივი ნაკრები, რომელიც არის იდენტური სხვა ნაკრებებთან ერთად, იყვნენ წარმოდგენილები და იყვნენ ძალიან ბევრი ადამიანი. ახლა გამიგეთ, რომ საქართველოს და მარტო ვარ მე, მოცურავე. სოფლიო უსინათლოების თამაშებზე ავიღე
ბრონზის მედალი ესეც ერთადერთი საქართველოდან რომელსაც აგვიღია ჩვენ მსოფლიო ჩემპიონატი არის უახლოეს რამოდენიმე თვეში სექტემბერში და მსოფლიო ჩემპიონატზე გვაქვს ნუ გასულის შანსი და მოგების შანსი რა თქმა უნდა საქართველოდან მე ვარ მარტო სამწუხაროდ იყო რამოდენიმე მოცურავე მაგრამ ნუ რა ვიცი დაანებეს თავი და დავრჩი მარტო მე ყველაზე ცოტანი ჩვენ ვართ ხოლმე ზოგადად ყველა ჩემპიონატზე ასე რომ მოგემოქტირდება არის ერთ-ერთი ურთულესი სპორტის სახეობა სპორტული პროფესია მთელი წელი ჭირდება მუშაობა რომ რაღაც წამებს მიაღწიო აი მომენტში რამოდენიმე წამით აი ეს მთელი შრომა რაც შენ გაქვს ჩადებული მთელი წელი მთელი ორი წლის განმავლობაში აი ზუსტად ამ წამებში გამოიყენო და ამ წამებში მოახდინო ამ მთელი დაგროვილი ენერგიის რეალიზაცია აი რაც გივარჯიშია რაც რეჟიმი დაგიცავს რაც მიწვალია ყველაფერი უნდა გამოიყენო აი ზუსტად ამ მომენტისთვის ორ წელს ჯობია სამ წელსაც ჯობია რამოდენიმე ის წამი რომელსაც მაშინ განიცდი ძალიან დიდი შეგრძნება დღეს ცურავ დაახლოებით 6 კილომეტრს, 7 კილომეტრს, 8 კილომეტრს, ასურა ხოლმე 10 კილომეტრამდე. რთული არის პირველ რიგში ცურვა იმის გამო, რომ ნებისმიერი გადახრა მარცხნივ, ნებისმიერი რეჟიმის დაღვევა, ნებისმიერი ესეთი სიზარმაცე ელემენტარულად აისახება დროზე, რაც არის ყველაზე ულმობელი რამე ამ ქვეყანაში, ამ სამყაროში. სუსტი მთავარი мотиваცია ის არის, რომ ეს საქმე მიყვარს და მინდა რომ ყოველთვის საუკეთესო შევასრულო ის საქმე, რასაც რაზეც მოვკიდე ხელი. თუმცა ეს არ უთხრათ იმას, თორე ხელფას აღარ გადამიხდიანი, თუ გიყვარსო და მაინც აკეთებო. ხახ ვფიქრობ, რომ აი დაბუკოლება შეიძლება იყოს, გზა შეიძლება იყოს, რაღაც კედელი, რომელსაც ეჯახები, რაღაც მისასვლელი, მაგრამ დაბუკოლებიდან გამომდინარე თუ ვიფიქრე, საერთოდ არაფერს არ მიაღწევ რა. როდესაც რაღაცა გინდა, არ ვიფიქრონ, ნებისმიერ ხედავს გინდ, ვერ ხედავს, ნებისმიერ ადამიანს, ყველა ადამიანს არ ვიფიქრონ გამომდინარე პრობლემიდან, გამომდინარე სურვილიდან მიყვნენ თავიანთ სურვილებს. ეს კი არა რა, ხა მე სურვა მინდა და ვერ ხედავ. აი მე სურვა მინდა და აუზე უნდა წავიდე. ნიკას აუცილებლად უნდა უსურვო წარმატება, რადგან ის ახლა იმყოფება ჩემპიონატზე და ამ ჩემპიონატის ქულები არის ძალიან მნიშვნელოვანი მისი სამომავლო კარიერისთვის, წინსვლისთვის და ასე. სოფლიოს ბრინჯაო გვაქვს მაგ და ახლა იქნება ოლიმპიადაზე მოხვდეთ და იქაც საპრიზო ადგილი ავიღოთ. ჩვენ კი დღეისათვის ბოლო ჰეშტეგს, ბოლო თემას გთავაზობთ. ვაშინგტონში მცხოვრებ მოქალაქეებს საშუალება აქვთ ქართული ენა შეისწავლონ, ქართული აკადემიის წყალობით ვაშინგტონის შემოგარენში მცხოვრები ქართული ემიგრანტები შულები ქართულ სკოლებში დადიან და ეცნობიან სიახლეებს საქართველოს შესახებ. გარდა ამისა, ამერიკაში მცხოვრები ქართველი ბებიებიც ეუფლებიან ინგლისურ ენას. საინტერესოა, რატომ დაინტერესდნენ ამერიკელები მსოფლიოს ერთ-ერთი რთულად შესწავლენით და ქართველი ბებიები როგორ სწავლობენ ინგლისურს. დეტალებზე ამერიკის ხმის ჟურნალისტი ია მერუმიშვილი გვესაუბრება Skype საშუალებით და ის ჩვენ გვერდება. საღამოშვიდობისა ია. მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან საინტერესო თემით შემოგვერცით და როგორც ვთქვით, აი ეს შესაძლებლობა, რომ ვაშინგტონში მცხოვრებმა ადამიანებმა ქართული ენა ისწავლონ, არის ორი სხვადასხვა ორგანიზაციის მიერ მხარდაჭერილი, ეს არის ქართული აკადემია და ქართული ცენტრი. თუ შეიძლება მათ შესახებ რომ გვესაუბროთ უფრო ცალკე და დეტალურად. გამარჯობა, დიდი მადლობა ამ თემით, რომ დაინტერესდით. მართლაც ისეთი სამაყო თემაა და სამაყო ამბავია ის, რომ არამხოლოდ ის, რომ ამერიკელებს უნდათ ქართული სწავლა, არამედ ისიც, რომ გამოჩნდა ქართული ორი ორგანიზაცია, რომლებიც მათ საშუალებას აძლევენ, რომ ეს სურვილი დაიკმაყოფილონ, ასე ვთქვათ. ქართული ცენტრი არის ორგანიზაცია, რომელიც ძირითადად სათვისტომო თემებითაა დაკავებული, ძირითადად ქართული კულტურის და საქართველოს პრომოუშენს აკეთებენ ისინი ვაშინგტონში, ამასთან ერთად აწყობენ სხვადასხვა გამოფენებს, საელჩოსთან თანამშრომლობენ საკმაოდ აქტიურად, წელიწადში ერთხელ საელჩო უთმობს მათ საკუთარ ტერიტორიას იმისთვის, რომ გააკეთონ სხვადასხვა სახის გამოფენები. და საკმაოდ ისეთი წარმომადგენლობითია ხოლმე დასწრება ამ გამოფენაზე. დიახ, ეს საერთოდ უნდა ჩავარდეთ.
ხაი ამ პროცესებში ვინდა ვინა ჩართული ჩვენ ანუსში ვთქვით რომ ერთი მხრივ ქართული ბებიებიც სწავლობენ ინგლისურს მეორე მხრივ ყველა დაინტერესებული ამერიკელი საინტერესოა როგორ ღებულობენ ისინი განათლებას რა ფორმით და რითა მათი ყოველდღიური სწავლება ესე თქვა დატვირთული ესე იგი თვითონ უშუალოდ გაკვეთილები იმართება ერთ-ერთ საჯარო სკოლაში რომელსაც ქართული აკადემია ქირავს კვირაობით ქართული აკადემია კი არის შექმნილი ბავშვებისთვის იმიგრანტი ბავშვებისთვის რომელთა მშობლებსაც უნდათ რომ მათ ქართული არ დაავიწყდეთ და ისწავლონ როგორც წერა კითხვა ასევე არ მოწყდნენ ამ ფენშებს ასე ვთქვათ აი ამ ბაზაზე უკვე არსებობს ქართული ცენტრის მიერ შეთავაზებული ეს კურსები ამერიკელებისთვის. მასწავლებლები, რომლებიც ასწავლიან ქართულ ენას, არიან ძალიან გამოცდილი მასწავლებლები, ისინი ზოგად ამერიკელ დიპლომატებს ასწავლიან, ორი მათგანი ყოველ შემთხვევაში ამერიკელ დიპლომატებს ასწავლის ქართულს და უკვე კარგად შემუშავებული სახელმძღვანელო აქვთ იმისთვის, თუ როგორ გაიარონ, როგორ მიაწოდონ ზრდასრულებს ენის სწავლება, რაც მოგეხსენებათ განსხვავებული პრინციპებია საჭირო იმისთვის, თუ როგორ ასწავლეთ ბავშვებს და როგორ ასწავლეთ ზრდასრულებს, მით უმეტეს ისეთ ენას, როგორიც ქართულია. და ერთ-ერთი მასწავლებელი, მასაც ამბობდა, რომ ხანდახან უჭირს ხოლმე რაღაცების ახსნა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეკითხვები აქვთ ზრდასრულებს, როგორ მუშაობს, თქვა სისტემურად როგორ მუშაობს ენა, არის თუ არა რამე ფორმულარის მიხედვითაც შეუძლიათ წინადადებების თუ ზმნების შედგენა. საინტერესოა, გარდა ენის სწავლებისა, თუ არის დატვირთული აი ამ ადამიანების სკოლაში ყოფნის პერიოდის სხვადასხვა სახის აქტივობით? უშუალოდ ამ ადამიანებისთვის? დიახ. ესენი? ეს ადამიანები ძირითადად პროფესიონალები არიან, რომლებსაც აქვთ საკუთარი სამსახური და საქმე. ეს ხდება მხოლოდ ჩაბათ კვირას, კვირაში ერთი დღის განმავლობაში. რამდენიმე არის ისეთი, ვისაც ბავშვი დაყავს ქართულ აკადემიაში და იმ პერიოდის განმავლობაში, სანამ ბავშვი ქართულ გაკვეთილებს თუ ქართულ სკოლას ესწრება, მანამდე მშობელი სწავლობს ქართულს. ასევე არის შემთხვევები, როცა არანაირი შეხება არ აქვს ქართულ აკადემიასთან ადამიანს, აი მაგალითად ერთ-ერთი გოგონას ბოიფრენდია ქართველი და ამის გამო სურდა მოტივაცია იყო. ია, გვაინტერესებს თქვათ, არის რაღაც კულტურული ღონისძიებები, მაგალითად აი ჩვენი ისტორიის გაცნობა, თუნდაც ტრადიციების გაცნობა, ესეთ ტიპის ღონისძიებები თუ ტარდება ხოლმე შეგადაშიქ? ვაშინგტონში ზოგადად ალბათ, ხო? საკმაოდ კი, საკმაოდ აქტიურად, როგორც წესი იმართება ხოლმე სიმფსონის ფესტივალი, სადაც საქართველოს თითქმის ყოველ წელს არის ხოლმე წარმოდგენილი. ასევე ყოველწლიურად იმართება უკვე აქამდე დიდი ხანი იმართებოდა საქართველოს ჩართვამდე, მაგრამ ფრანკოფონიის ფესტივალი ქვია, რომელსაც საფრანგეთის საელჩო უწევს ორგანიზებას და უთმობს საკუთარ ტერიტორიას ამ ფესტივალს, სადაც წარმოდგენილია უამრავი ქვეყანა და საქართველო უკვე წელს ხუთჯერ, მეხუთე წელს იყო მეხუთე წარმოდგენილი და აქაც ხდება როგორც სიმღერის, რა თქმა უნდა, ასევე ტრადიციული სამოსის ცეკვის და დასაგემოვნებლად, რა თქმა უნდა, კერძების შეთავაზებაც ადამიანებისთვის, რომლებმაც შეიძლება არ იციან საქართველოს არაფერი. ანუ ამ მხრივ საკმაოდ ესეთია მრავალფეროვანია ის ღონისძიებები, რაზეც ადამიანს შეუძლია დაესწროს იმ შემთხვევაში, თუ აინტერესებს საქართველოს ამბავი. ძალიან დიდი მადლობა. ია მეურმიშვილი გვესაუბრებოდა. მის მიერ მომზადებულ სიუჟეტს ჩვენს მაყურებელს დაუტოვებ და უფრო მეც გაიგე, უფრო მეც გაიგებენ იმის შესახებ, თუ როგორ სწავლობენ ერთის მხრივ ამერიკელები ქართულს და მეორე მხრივ ქართველები ინგლისურს. იას ვემშვიდობებით და ვემშვიდობებით ჩვენს მაყურებელსაც. ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 19 საათზე შევხვდებით. კარგად ზანდებოდეთ. დროებით. ვაშინგტონში მცხოვრები რამდენიმე ამერიკელი ქართულს სწავლობს. თითოეულ მათგანს საქართველოსთან რაღაც აკავშირებს. ჩემი ქმარი ქართველია, მისი დედა და და ქართველები არიან. მინდა ოჯახის წევრი ვიყო და ვიცი, რომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართულ ენას და კულტურას უკეთ გავეცნო. ფიქრობ, ეს სასარგებლოა, ჩემმა შვილმა ქართული სწავლა აქ, ქართულ სკოლაში დაიწყო. მინდა ჩვენს ოჯახს დავეხმარო საქართველოსთან კავშირის შენარჩუნებაში და ჩვენს შვილებს კულტურისა და ტრადიციების უკეთგაცნობაში. ჩემი შეყვარებული ქართველია, იმითომ მე მინდა ლაპარაკო
Kartuli. Okay, that's good. Me aseve la parako nikas a babua de Beviastan. Good. Kartuli enis tavli sashualaba mat ori organizatsiis tanamshomlobis shedegat miecat. Ერთი ქართული აკადემია, სადაც უქმეებზე ვაშინგტონის შემოგარენში მცხოვრები ქართველი იმიგრანტების შვილები დაახლოებით 50 ბავშვი ქართულ სკოლაში დადის. მეორე ორგანიზაცია ქართული ცენტრია, რომელიც უკვე რამდენიმე წელია ამერიკაში საქართველოს პოპულარიზაციას ეწევა. ქართულმა აკადემიამ ცენტრის კურსები შეიფარა და სკოლაში ახლა ბავშვები, მშობლები და ბებიები ერთად დადიან. ზოგიერთი მასწავლებელი ქართულს რამდენიმე ჯგუფს ასწავლის. მე ბავშვებს არ აინტერესებთ, რატომ იცვლება ეს სიტყვა, რატომ არის ეს დაბოლოება. მათთვის ეს ყველაფერი მისაღებია, რასაც ეუბნები, იმას იმეორებენ და დიდებისთვის უფრო უნდა გაანალიზო, უნდა აუხსნა ეს რატომ არის და ცდილობენ, რომ ლოგიკა გაიგონ გრამატიკის უკან. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი განსხვავება. ძალიან მნიშვნელოვანი არის ქართული გაკვეთილები იმ ოჯახებისთვისაც, სადაც მეუღლეები არ საუბრობენ ქართულად, რომ ოჯახი ფაქტურად ქართული ენის გარშემო შეგროვდეს და განვითარდეს და ქართული კულტურა შეინარჩუნოს ოჯახმა. და ასევე საჭირო არის მათთვის, ვინც ქართველია და ამერიკაში არის და ინგლისური არ იცის. სწორედ ამ მოსაზრების გამო ქართულმა ცენტრმა შესთავაზა ეს საშუალება ამერიკელებს და არაქართველებს შეესწავლათ ქართული და ქართულ ბებიებს შეესწავლათ ინგლისური. მე მგონი ყველა კმაყოფილია. გონიშვილი შვილები ჯობნის. იმიტომ რომ ასაკით პატარებია და ადვილად ითვისებენ და ეხლა მე ამ ხნის ქალი ვარ 65 წლის. როგორ მიკვირს ჩემი თავის რომ მე უნდა ვისწავლო ინგლისური. გადავწყვიტე რომ მე სწავლა ინგლისური და ძალიან მიხარია, ძალიან კმაყოფილი ვარო. ურთიერთობა მაქვს ახლა ადამიანებთან, სტუმრებთან, რომ მოდიან ოჯახში, ამერიკელები. ეს ადგილი, ეს სკოლა, სადაც ჩვენ ვქირავთ, ოთხ თაობას აერთიანებს ხშირ შემთხვევაში. ბებიებს, შვილებს, შვილიშვილებს და ზოგიერთ შემთხვევაში მათ შვილიშვილებს და ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთად ვიყოთ და ქართული კულტურა შეუნარჩუნოთ ჩვენ შვილებს, ქართული ენა და კულტურა და ასევე გავაცნოთ ეს ქართული კულტურა ადგილობრივ სახლეობას. ქართული აკადემია ასევე გააგრძელებს ცეკვის სიმღერის ტრადიციულ მუსიკალურ ინსტრუმენტებზე დაკვრისა და რა თქმა უნდა ქართული ენის სწავლებას ბავშვებისთვის, რომლებიც საქართველოში შეიძლება ჯერ არ ყოფილან ან წელიწადში მხოლოდ ერთხელ, ისიც არდადეგებზე ჩადიან. ია მეორმეშვილი, გია მელექიშვილი, ამერიკის ხმა, ბატესტა.